უყურებ, რომ ინგრევა და ნასოფლად არ რჩება, ეს რა? როგორი გრძნობა უნდა ჰქონდეს ადამიანს? იმ გრძნობის გამოსახატავად მე რო ვთქო, რომ რომელიც გინდა სიტყვა ვარჩია, არც იმის მიასედია, რასაც მე ვგრძნობ. აი ზუსტად ეს უფრო მანერვიანებს, რომ დღეს რა იცარი, რომ ხვალ იმაზე უარეს იქნება. სოფელში ხალხი აღარაა და აღარც სოფელი ნასოფლარია და ვინ მაგაქცევს ყურადღებას. ერთი გამაგებინე რა ის მთის კანონი. იმ სათაურო დიდი აქვს მაგას, რომ მთის კანონი, იმის ქვეშ რა არის? იცი როგორა სასაცილოა. ნუ რამდენი მთის კანონში შეღავაც ის გამაგებინე, ის 20 ლარო დამიმატეს ახლა. აი ეგ ვინც დასწერა, ეგ შეღავათი მთის კანონი, ეგები ვინც დასწერა რა და იფიქრო მე თვითონ დაჯდეს ჩემს პენსიაზე. ან თავისიანი დასვლა და ნუ რაფერს მომიაწვეს ცოტა. გაზი სულ უფასო ქონდა ჩვენ. დიდი ხანია უფასო არის გაზი ზამთრისა და აქ რო გაზი არ იყოს უფასო ზამთრისა, კაცი რა გაჩერდა. და რუსეთის მოსაზღვრე ვართ. აქ აი სულ 10 კილომეტრია. აი იმ გორიდან მეორე გორამდე უკვე რუსებია. ერთ და იგივეს რო ვნახენ, ერთ და იგივესა. ნუ უყურებ ტელევიზორს რა. კარგით რა თქვა და როცლო 9 წელია წავიდა სააკაშვილით რამდენია. შეეშვი დამცირებას ვიღაცისას, რომ იმ დამცირებულის ფონზე შენ მაღლა გამაჩნდე. შენ ამაღლდი იმას თავი გაანები.